უფასო სასადილო საკუთარ ბენეფიციარებს მზაკერძებს ყოველდღიათვის. Ბევრი მათგანისათვის მიწოდებული საკვები უმნიშვნელოვანესია, რადგან მათი შემოსავალი მცირეა, განსაკუთრებით მრავალშვილიანი დედებისა და მარტოხელა მოხუცებისთვის. Ააშენ აღმერთმა ამაზედას მადლობელია. მაქვს ისეთი ქრონიკული დაბადებები, რომელიც არ იკურნება, არიან ეგეჯერ არაფერი და ალბათ აჩავიღებ დათმომცემი. Ხოდა ვარ გაყინულად მარტოხელა სახლში. რადო გჭირდება და ვარ მრავალშვილიანი მარტოხელა დედა და ღმერთს მადლობა, რომ მერია გვეხმარება და აქ ჩაგწერეს ბავშვებიანა და ვარ სოციალურად დაუცველები და გვეხმარებიან. Და ყოფილი ვარ ძალიან ამ ხალხსა და მერიასა და ყველა იმ კეთილ ადამიანებზე, ვინც გვეხმარება. გაიხარეთ, ახან მან გოგოს მადლობელი ვარო, კვებავს ღებურობ და კაი საჭმელებია. ყოველ დღე მოვდივარ სადილოში, გამრავალ საჭმელები და ხალხში მადლობა მერიას ამისთვის, რომ მეხმარება. სასადილოში გარკვეული წესები მოქმედებს. პანდემიასთან დაკავშირებით ბენეფიციარებს საკვები ახლა მხოლოდ სახლში მიაქვთ. დახურულ სივრცეში შეკრება კი აკრძალულია. განსაზღვრულია საკვების რაოდენობაც. სულზე შესაბამისი ოდენობის საზრდო გაიცემა. გვქონდა ქაჩმის ბარკლების სუპი. 100 გრამი ეკუთვნის ხორცი და მთლიანად თავის ხორციანა 500 გრამი წვნიანი. Da kashi ketsdeba dges konda qveliani makaroni da ege kutnit 250 grami puri 250 grami limonati 250 grami ert ojakhsan ert sulze da ojakhi arvitsi sami rotsa aris samis normas vazlevt ori ari chatserili erti 6 sulia chatserili 5 bavshvit imas tavistavat 5 sulze vazlevt tu 6 sulze da ese გიორგი გოგლიჩიძის განცხადებით, ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერია მომდენო წელსაც განაგრძობს დაფინანსებას. მათ საკვები პროდუქტების მომარაგებაში წყვეტილობა არ ექნებათ. მუნიციპალურ სასადილოსთან დაკავშირებით, სადაც ჩვენი მუნიციპალიტეტის ბენეფიციარები სარგებლობენ ყოველდღურად, არანაირი წყვეტა არ იქნება. ჩადებულია მომავალი წლის ბიუჯეტში და 110000 ლარამდე არის ეს თანხა. ასე რომ მათ არანაირი ამ მიმართულებით შეზღუდვა არ იქნება, არანაირი ერთი დღის წყვეტაც არ იქნება. ეს ყოველი თითეული თეთრი არის გაწერილი იმისათვის, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტის იმ შეჭირებულ მოსახლეობას რაიმე პრობლემები მაქვს არ კონდეთ. მუნიციპალური სასადილოთი 100 მეტი ბენეფიციარი სარგებლობს. აღსანიშნავია, რომ ზესტაფონში დაუცველი ადამიანების ერთჯერად კვებაზე კიდევ ერთი ჰუმანიტარული ორგანიზაცია კათარსის ისურნავს, რომელიც ძირითადად ჩამოწირულობების საფუძველზე ფუნქციონირებს.